Amacillus Otsdashvidi Polo Tarihi Dekembris Ormos da Mexe Nomer Sakartolodam Soprioshi Polo Gwerzen Savikitre Mas Otsda Atitel Shosul de Boda Esheba ახალგაზრდა პოეტის დათა გულუას შემოქმედებას ამწერილი და ჩანს რომ გალაქტიონ ტაბიძის ბინა მუზეუმში მოუწყიათ მისი შემოქმედების განხილვა წერილის ავტორი არის ველასაჩვის ცნობილი ჟურნალისტი არმაზ სანებლიძე. მე რაც გავიგე ამ პოეტის, ახალგაზრდა პოეტის შესახებ, მხოლოდ და მხოლოდ და დღემდე არის რაც ვიცი, ემყარება ამას. დანარჩენი მე მისი წიგნი, რაც აგერ არის, მხოლოდ ახლა ვნახე პირველად. მაგრამ რა აზრი დამებადა თვით ამ ერთგვერდიანი წარა საგაზეთო სტატიიდან. ეს არის უდავოდ უნიჭიერესი ახალგაზრდა ყმაწვილი, უკვე პოეტი 18 წლის ასაკამდე, სამწუხაროდ იგი ამ ქვეყნიდან წასულა 18 წლისა, და დღეისთვის იქნებოდა, შეუსრულდებოდა თურმე მას 30 წელი. და ასეთი პირტყველა ახალგაზრდისათვის ფრიად გასაკვირი მონაცემი წავიკითხე ჩემი გაგებით. მე თავს არ ვდებ პოეზიაზე, მაგრამ იმიტომ უსვამ ხალხს ჩემი გაგებით მეთქი და აი რა მომაფიქრდა მაშინ. ხომ არ ვიზრუნო მე ამათი ძაძამიამ ამ შემთხვევაში პერსონალურად და აკადემიამ, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიამ, იმისათვის, რომ ამ ახალგაზრდა პოეტის სიცოცხლე უკმაყოფილი იქნას, შევიტანოთ ჩვენი პატარა შესაძლო წვლილი. ვიფიქრე ამაზე, რა თქმა უნდა, და აი რა მოიფიქრე. ხომ არ მივიღოთ სიკვდილის შემდეგ ეს ახალგაზრდა პოეტი ჩვენი აკადემიის საპატიო წევრად? ახლა საიდან მომდინარეობს ეს მოსაზრება? მე პირადად თქვენთვის ცნობილია ვარ რამოდენიმე აკადემიის, რვა აკადემიის წევრი, მეცნიერებათა აკადემიის, მათ შორის ფაზისის მეცნიერებათა აკადემიის, რომელიც იყო ათონის მიერ დაარსებული პირველი აკადემიის, ათონის ახლოს რომ დაარსა, ჩვენს ელთა აღრიცხვამდე მეოთხე საუკუნეში ჯერ კიდევ, აი იმ აკადემიის მემკვიდრეა ფაქტიურად ფაზისის აკადემია. და მე რამოდენიმე წლის წინ დამებადა ასეთი აზრი. არიან ადამიანები, რომელთაც განსაკუთრებული წვლილი მიუძღვით მეცნიერების განვითარებაში, კულტურის განვითარებაში, ხელოვნების და ასე შემდგომ, არ ჩამოთ. და თავის დროზე, რა თქმა უნდა, არანაირი აკადემია ან ინსტიტუტი და სამეცნიერო წოდებებიც კი არ არსებობდა. დღემდე დარჩნენ ისინი ყოველგვარი ასეთი ტიტულების გარეშე. ვიფიქრე კაცო, როგორ, რამდენი აკადემია არსებობს დედამიწის ზურგზე, რამდენი სამეცნიერო ცენტრი არსებობს? აკადემია მას ეწოდა და საერთოდ აკადემია ეწოდება, იმიტომ რომ აკადემოს იყო სოფელი და იმ სოფელში დაარსა უმაღლესი გასაგანმანათლებლო სკოლა პლატონმა 427 წელს უარჩდება. და მას შემდეგ
აი აკადემია დაერქვა უმაღლეს განათლებას და უმაღლესი განათლების მომცემ დაწესებულებას. მართალია, ეს ცნება დღეისთვის საკმაოდ გაფართოებულია და არა მარტო სამეცნიერო ხასიათის დაწესებულებებს ჰქვია ის. აი თქვენ წარმოიდგინეთ, არსებობს კულინარიის აკადემიაც კი, მაგრამ კულინარიას სწავლობენ იქ უმაღლეს დონეზე. არსებობს დარგობრივი აკადემიები საქართველოში ამჟამად, რაც ამჟამად როგორც ეს მსოფლიოშიც არის, ადრე იყო საბჭოურ პერიოდში ერთი აკადემია, საბჭოთა კავშირის აკადემია და იყო მოკავშირე რესპუბლიკების აკადემიები. ყოველი აკადემია იწყებდა თავის არსებობას 5-7 კაცის შემადგენლობით, ხარიმდებოდა და იქიდან. და ჩვენი აკადემია, საქართველოს მეცნიერებათა აკადემია მართალია არსებობდა, მაგრამ მე რა კი წევრი ვიყავი და ცირა ფაზისის აკადემიის, ამ უძველესი აკადემიისა, რომელიც მესამე, მეხუთე, მეშვიდე საუკუნემდეც ზოგიერთის ვარაუდით, რომ არსებობდა კოლხეთში, ფაზისის მდინარე რიონის ტერიტორიაზე, პირას, სადღაც. აი იმ აკადემიის უკანასკნელი მოჰიკანი იყო თურმე იოანე ლაზი, კოლხი ესე იგი, იოანე ლაზი. მე ვიფიქრე, რატომ არ უნდა ერქვას, არ უნდა ჰქონდეს სამეცნიერო ტიტული იოანე ლაზ, რატომ არ უნდა ჰქონდეს ასეთი ტიტული პირველ დამაარსებელს მსოფლიო მასშტაბით დღემდე, რომ ყველას ასე აქვს, ესე იგი, მიღებული თვითონ პლატონი. მაგრამ რანაირად, როგორ? და აზრი ასეთი მომივიდა. ხომ ხდება, რომ ადამიანებს ანიჭებენ გმირის წოდებას სიკვდილის შემდეგ. და ხომ არ გავაკეთოთ ასე, რომ აი ასეთ ადამიანებს ჩვენ როგორც საპატიო წევრი ავირჩიოთ და მათი უკმაყოფისათვის უბრალოდ ისიც რომ გაკეთდეს შესაბამის აკადემიაში მათი ფოტოები გამოიფინოს, მათ შესახებ მონაცემები კუთხე შეიქმნას, ბიბლიოთეკაში განთავსდეს მათი ნაშრომები და ასე შემდგომ და თავის მიეცეს ყველაფერი. და ეს ხომ არ შეუწყობს ხელს არა დასამალია საქართველოში მეცნიერება უკანასკნელი წლების განმავლობაში სიტყვა მეცნიერება თითქმის დაივიწყეს. რამოდენიმე მინისტრი შეიცვალა ბოლო 10 წლეულში და ცოტა მეტი ხნის მანძილზე საქართველოში. ყველას ეწოდებოდა როგორიც იყო სამინისტრო, ისევე განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო არსებობდა და განათლებისა და მეცნიერების მინისტრი. აი ახლაც დააკვირდით თქვენ ტელეგადაცემებს, თვითონ მინისტრი რომ გამოდის როგორც განათლების მინისტრი. სხვები რომ მიმართავენ ხოლმე, ანდა გამოდისო, უფრო გამომზადებაო და ლაპარაკობს განათლებაზე. იმიტომ რომ ჩაკვდა ჩვენთან მეცნიერების და დარგი. ეს მოიტანა არა მაინც და მაინც რომელიმე პიროვნებას ვერ დავაბრალებ და რატომ. მოიტანა იმ საერთაშორისო მდგომარეობამ და გარდაქმნებმა, ეგრეთ წოდებულმა, რაც საბჭოთა კავშირის ყოფილის პოსტსაბჭოთა სივრცეში მოხდა. აი ამან არა მარტო საქართველოში მოხდა ეს, ასე მოხდა ყველა თითქმის მოკავშირე რესპუბლიკაში. უმძლავრესი სამეცნიერო დაწესებულებები არსებობდა, აკადემიები თავისი სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტებით, ლაბორატორიებით, მინდვრის ცნების ჩატარების საშუალებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ყველაფერი ეს განადგურდა ჩვენი, რა თქმა უნდა, მონაწილეობით. სამწუხაროდ, ასეთ ვითარებაში, ესე იგი ლამის მეცნიერება პოსტსაბჭოთა სივრცეში, ძალიან უმრავლეს ქვეყანაში, წითელ წიგნში შესატან ცნებად შეიძლება იქცეს. გადაიქცა უკვე. ასეთ პირობებში ხომ არ არის საჭირო თუნდაც თაობისათვის, ახალგაზრდობისათვის, დღევანდელი საზოგადოების მომავალი თაობისათვის, აი სწორედ იმ მეცნიერებს მივაგოთ ჩვენ განსაკუთრებით პატივი, ხელოვნებს
წერლებს, პოეტებს, შემოქმედებითი ნიჭისა და უნარის და მონაცემების ადამიანებს, რომელთაც ასეული რამ გაუკეთებიათ მთლიანად საზოგადოებისათვის და მათ სახლის უკმდავყოფისათვის, ჩვენ ხომ არ გადავდგათ რამე ნაბიჯი თქვა და შევიტანეთ მედაც სირა ერთობლივად მოაწერეთ ხელი იმ აკადემიაში, ფაზის აკადემიაში წარდგინება. აი აქ არის ეს წარდგინება იმავე აკადემიის შურაში გამოქვეყნებული. წარდგინება სათაური ასეთნაირად არის. ფაზის ისრაელ აკადემია მოქმედებს და ზრუნავს ასეთი ზოგადი წარწერაა სათაურად და შემდგომ საქართველოს ფაზისის მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრების მამანტი და ცირა ძაძამიების წარდგინება. ვინ წარმოადგინეთ ახლა ჩვენ იმ აკადემიის წინაშე აკადემიკოსის საპატიო აკადემიკოსის წოდების მისანიჭებლად? ესერი გახლავთ, რამოდენიმე სამკითხავ მხოლოდ. თვითონ დავიწყეთ, რა თქმა უნდა, პირველი აკადემია ვინ შექმნა? პლატონის სახელით იოანე ლაზი. აი, უფრო ზუსტად დაგვიწყია იოანე ლაზით, აქ ასე წერია ყოველ შემთხვევაში: პლატონი, ჰეროდოტე, ჰიპოკრატე, პანინი, ჰერაკლიტე, კრატილი, ჯორდანო ბრუნო, ჟან ჟაკ რუსო, ხირდტი, ჰალდე, ოკორნი, ჩეხი ფილოლოგები არიან, ალექსანდრე ცაგარელი, ნიკო მარი, დიმიტრი უზნაძე, იოსებ კიმშიძე, გრიგოლ კიმშიძე, გიორგი ახვლედიანი, კონსტანტინე გამსახურდია, ჯონათან ბონფანტე, დესნიცკაია, დროშიანათმეცნიერი, აკაკი წერეთელი, ილია ჭავჭავაძე, ვაჟა ფშაველა, ჯონ ფლეტჩერი, კონსტანტინე უშინსკი, არნოლდ ჩიქობავა, ბესარიონ ჯორბენაძე, ზვიად გამსახურდია. და შემდგომ ამათ შესახებ რის გამო მივანიჭოთ? ყველას უწერია აი ამ გამსახურებისათვის. მე უფრო ჩამონათვალი სახით ასე გავაკეთეთ: ივანე ჯავახიშვილს, პავლე ინგოროყვას, ექვთიმე თაყაიშვილს, ლევან სანიკიძეს, აკაკი ურუშაძეს, რისმა გორდესიანს და სხვებს. ასევე ძველი დროის მოღვაწეთაგან: არისტოტელეს, სოკრატეს, არქიმედეს, ევკლიდეს, კოპერნიკს და სხვებს. და გამოვხატეთ ჩვენი მოსაზრება, რომ ჩვენ მიუდექით ჩვენი დარგის მიხედვით, ენათმეცნიერებიდან, ენის ცოდნეთაგან, ან ენის ცოდნეობის თაობაზე, ენათმეცნიერების თაობაზე, ენის თაობაზე ვინ რა თქვა, ვინ რა მოგცა ამას? მაგრამ ვთხოვეთ სხვებს, იქ დამსწრეთ, რომ თქვენი დარგების და მიხედვით ყოველ წარმოადგინოთ, თუ ამას მიიღებს ჩვენი აკადემია დღეს და ამ ხალხს ასე გადაწყვეტ საკითხს, როგორც ჩვენ წამოვაყენეთ ამ შემთხვევაში, და დაე გაიზარდოს ეს რიცხვი 29-ს, თუ წარმოადგენს ეს ასამდეს უბნება აქ განსაზღვრას, რომ 300-ზე მეტი, 300-მდე წევრია იმ აკადემიაში, და დაე თუნდაც მეორე მდონი იყოს, ვინც არ არის, ოღონდ იმათ სახელებს ჩვენ არ დავკარგოთ ამ აკადემიამ, ის მაინც გავაკეთოთ, გვეკუთვნის. და ვის თუ არა პირველ რიგში ამის გაკეთება შესაძლებელია, უნდა გაეკეთებინა ეს ქვარა ფაზის აკადემია სხვა. და აღარ ხება დრო არ გამოვიდეს, გამომივიდეს, იმიტომ არ ვიტყვი იმ სიტყვებს, რაც იქ ამის საპასუხოდ ჩვენი როგორც ამის ინიციატორების მიმართ ითქვა, მაგრამ ნამდვილად გეტყვით უბრალოდ, რომ ყველა მოიწონა და ერთხმად მიქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება. აი დავუშვათ, რატომ მიენიჭა გიორგი ახვლედიანს? ის ფანეტიკოსი, ფანეტიკოსი უამრავია მსოფლიოში,
მაგრამ მან ისეთი რაღაცები თქვა იქ 1-2 სამი წინა დადება რომ განსაკუთრებული რომელიც დადასტურდა მე ჩვენი შრომები მას არ ვიდა უდავსოები ეს მან ჰიპოთეზასავი წამოაყენა ასევე ნიკო მარზე ასევე სხვებზე დაუშვა მე ტროის რეგლამენტს უფრთხილდები და ამიტომ ამას არ ვკითხულობ რა თქმა უნდა და ის არ შორილი ექნება შეუძლია ამას გაიცნოს აი როგორც კი წავიკითხე მე ვიფიქრე მიუხედავად იმისა რომ ეს ახალგაზრდა ჭაბუკია ძალიან ეს ისეთი სიცოცხლის ხიდის სადეხვა დავინახე მე რომლის რომ არა ეს გარემოება საქართველოს ეყოლებოდა უდიდესი ადამიანი არა მხოლოდ უბრალოდ პოეტი მწერალი არამედ როგორც ადამიანი როგორც ჰუმანისტი როგორც ფილოსოფოსი თუკნებავთ ამიტომ მე მარტო ხوارდ შევწდები დავუშვათ მის შეფასებაში თქვენი ფიქრი ჩვენი აკადემია თქვენ მოგეხსენებათ მრავალდარგიანია ერთ-ერთ დარგს ესე იგი საზოგადო მოღვაწეთა განყოფილებას თქვენ უღანელობს კახა არაცხელია ამიტომ მე კახას ხოვე იქნებ კახა აი ამ აკადემიაში საერთოდ ჩვენ არ გვაქვს მოთხოვნა რომ აქ სამეცნიერო ტიტულები მეცნიერებათა დოქტორები და რაქვიან პროფესორები და ასეთი ტიტულების მქონე ადამიანები იყვნენ. ეს მოეთხოვება ეგერ დავუშვათ ბიოლოგიის მეცნიერებათა განყოფილებას, ენათ მეცნიერების განყოფილებას და ასე შემდგომ სხვებს. თუ გვაქვს ფიზიკის განყოფილება თქვა იქ ახლა სხვა რაზე უნდა იყოს, მაგრამ წერას სულ სხვა განზომილებები აქვს პოეტს. პოეტში არის ეს მონაცემი, საზოგადო მოღვაწეებში არის ეს მონაცემი. მას არავინ არ ანიჭებს ასე საზოგადოებრივი მოღვაწეობისათვისო პროფესორის წოდებას თუ არ არიან ადამიანები რომლებიც ნახდათ იმსახურებენ იგივე ამიტომ ჩვენ ხომ ვიცით რომ სახელმწიფო მოღვაწეებსაც კი სხვადასხვა სახელმწიფოში მეცნიერებათა დოქტორის წოდებასაც კი ანიჭებენ აკადემიური მხარესაც კი არათუ ამ წოდება ამგვარ წოდებებს ეს უფრო მაღალია ყველაზე რა თქმა უნდა აკადემიკოსის წოდება მაგრამ მე ვამბობ აკადემიურ წოდებაზეც ამავე დროს და აი ამ ხმაწვილის მიმართ ვიფიქრე და კახამ თამაზი ვახსენე რა თქმა უნდა ჩვენი რაიონის თვალსაზრისი ბატონი თამაზი როგორც შემოქმედი და როგორც მრავალი წიგნის ავტორი უკვე საკმაოდ არამხოლოდ ჩვენს ფარგლებში რა თქმა უნდა ცნობილი პოეტი გახლავთ და მისი აზრიც მაინტერესებდა და ხომ არ თხოვოთ ჩვენი აკადემიის წევრს თამაზის რომ პატარა მონახაზი წარმოგვიდგინოს თავისი შეხედულება როგორც შემოქმედმა ადამიანმა მე შეიძლება ერთი შეხედვით თანაც ისე რომ არ გამიცნია ცდები და იქნებ ცოტა ზედმეტ ემოციურ გადაწყვეტილებას უდებდე საფუძველს სხვა ის იყოს ნაყოფი და აი ის არის ახლა აქ ჩვენ ვინ შევიკრიბენი ძალიან მცირე ნაწილი ჩვენი აკადემიისა კერძოდ ამ განყოფილების წარმომადგენლობა ბრძანდებით თქვენ უმრავლესობა ახლა ცირა ვიცე-პრეზიდენტია და ამიტომ იმასაც ამასაც ეკუთვნის მეც როგორც ხელმძღვანელი დავუშვათ ხო და აკადემიის შემადგენლობის წევრები ვართ ყველა ვინცა ვართ აქ და წარმოვადგენთ ჩვენს აკადემიას ამ შემთხვევაში ჩვენი უფლებამოსილება ამ აკადემიის თვალსაზრისით რომ ჩვენი მოსაზრება გამოვხატოთ და წარმოგდგეთ აკადემიის წინაშე მივანიჭოთ თუ არა აი ამ ახალგაზრდას აკადემიკოსის წოდება სიცოცხლის შემდეგ ჩვენი აკადემიისა და ამით პატარა ხელი შეძლობა გავუკეთოთ მისი სახელის უკდავყოფას უამისოდაც მე ხაზს ვუსვამ რომ ის თავისი პატარა მოცულობით შეიძლება შედარებით მაგრამ ძალიან ასეული თავისი შემოქმედებით უკდავი ადამიანი არის მე ასე მწამს და მადლობელი ვიქნები თუ ჩემი მოსაზრება შემსწარი არ იქნება ამიტომ მე ახლა მინდა თქვენთან ერთად ბატონ თამაზის მოუსმინოთ და მე ორიოდე სიტყვით ჩვენი მოსაზრება გამოვხატოთ და ჩვენ მას აი ამას გავუკეთებ იმანიჭებ ჩვენი აკადემიის გადაწყვეტილება იქნება მიღებული საბოლოოდ ამასთან დაკავშირებით ამას ამ დღეებში გავაკეთებ თქვენ კარგად იცით, ჩვენი აკადემია საერთაშორისო მასშტაბის აკადემია ფაქტიურად. იმიტომ რომ ხუთი კაცი თურქეთიდან ლაზი არის ჩვენი წევრი.
სამი ამერიკაში მოვაწე კაცია და ასე შემდეგ სხვადასხვა ქვეყნიდანაც არიან ჩვენი ზარმა ახლა ჩვენ ხომ ვერ შევკრებთ ამას ჩვენ არ არის სიზრო როცა ადამიანები ერთმანეთთან უნდა უსტარი გაეგზავნათ ან მისულ ესეც დიდი მიღწევა იყო წერილობით თუ როცა დამწერლობა მოვიდა და ახლა დღეს უკვე სოფლიო შეიძლება მართოს სოფლიოში სახელმწიფოები შეიძლება იმართოს იმ საერთაშორისო საინფორმაციო საშუალებებით რაც ხელთ აქვს ადამიანთა საზოგადოებას კაცობრიობას და ისე ჩვენი აკადემია იმართება სწორედ ამით ჩვენ გვაქვს კავშირი ურთიერთობები ჩვენს აკადემიებთან იქნებ შეიძლება ვინმე მიფიქროს რა არის ასეთი ეს აკადემია მეცნიერებათა აკადემია აია მაგრამ არის რა დასამალია ყველაზე მეტი პროდუქტიულობა გამოცემული წიგნების მიხედვით მოდის მაინც ენათმეცნიერებაზე იმიტომ რომ ნუ ასე მოხდა 3600 საენათმეცნიერო ნაშრომია წარმოდგენილი ჩემი და ცირასი და დანარჩენი თანაავტორებისა დღეისათვის მათ შორის არის 16 დიდი მონოგრაფია 11 ერთტომეული 2 ორტომეული 1 სამტომეული 1 შვიდტომეული 1 20ტომეული კიდევ 7ტომეული და მრავალ 1000ტომეული რომელიც ახლა მუშავდება რომელიც პირველი 1000 ტომი სავარაუდოდ საბოლოო ჯამში იქნება 25000 ტომი პირველი 1000 ტომი უკვე შეტანილი გვაქვს კომპიუტერში ეს ეხება მეგრულის ლექსიკას ხოჩობად ხო და აი ეს ჩვენი აკადემიის ოფისი იმყოფება ჩვენთან ეწერში სოფელში მე დაუთმე მაგას ჩვენ ოჯახმა დაუთმეთ ორი ოთახი ჩვენი სახლისა ოფისი იქ არის ფაქტიურად არ აქვს მნიშვნელობა ვინ საწერს ლაფაროში თუ განსაკუთრებულ კაბინეტში რას გვაძლევს რითი ვაცნობთ ერთმანეთს აი კიდევ გითხარ წიგნებით გამოსული წიგნებით ჟურნალ გაზეთებით ოჩემო ბატონო ხო და ურთიერთობებით პირადი აი როგორც გითხარით ეს არის ჩვენი განსაზღვრული გამოდის რა თქმა უნდა სამეცნიერო ჟურნალ გაზეთებით და იმათი მე შევითაც ახლა სარგებლობ შემთხვევით მე მინდა მიულოცო 32 ნომრის გამოსცემა ჩვენი აკადემიის ვალერი გაზემიას ამ დიდ მნიშვნელოვანი გაზეთის მისი ყოველი ნომერი მე ძალიან დიდ ესე იგი მაყოფილებას და აქტუალურობასაც კი მანიჭებს. აი, ამ გაზეთმა, ამ ბოლო გაზეთმა მე აქტუალურობა მიმანიჭა, თუ მომანიჭა, თუნდაც ყველა გვერდმა და ყველა სტატიამ, მაგრამ აი იმის გამოც რომ აქ არის ფოტო განთავსებული ქამის ქოი მუნჯუ. ეს გახლავთ კაცი მომღერალი ლაზი თურქეთში, რომელსაც სიკვდილის შემდეგ 60000 კაცი მიაცილებდა სასაფლაოზე. ეს არის მისი ვარსკვლავი კოლხი კაცი წარმოშობით აი ეს გაზეთი წუხელის რო წამიკითხე მაშინათ მიფიქრა ახლა დათა გულუას მომავალში ჩვენ იგივე წინადადებით შემოვიდეთ ამ კაცის დაბადების თუ გარკვეულ თარიღთან დაკავშირებით ივლისის ისტორია ამ კაცსაც გავუკეთოთ იგივე ფოტო ძალიან ხალგაშიც არ ვიქნებით ჩვენ არ ვიქნებით მაგრამ ამ კაცის ფოტო და მისი მონაცემები ჩვენს აკადემიას მე მგონი კუთხეს და ბიბლიოთეკას და ყველაფერს დამშვენებს და ამ კაცის ჩვენი მხრით გასიცოცხლება საქართველოში ასე მოხდება. მადლობელი ვიქნები, ესე იგი ვინც ყარდაჭერი გაყოლება ამგვარ ჩვენს ინიციატივაში ვინც თვითონ წამოაყენებს გავს ინიციატივებს ჩემო ბატონო და ჩვენთან ერთად თანამშრომლობს. ჩვენ ყველა ძალიან ისეთი ხალხი გვყავს ყველა ერთი ერთმანეთზე ინტელექტუალი. ყველა ერთი ერთმანეთზე უადამიანესი ადამიანი თავისი ადამიანური წესები. აი ეს არის ჩვენ ყველაზე დიდი მონაპოვარი და მე დღეს მომძალისათვის მადლობას მოგახსენებ და გამიგზელდა სანამ გადაწყვეტილებას მივიღებდით. ჩვენმა განყოფილებამ ბატონ თამაზის თხოვა რომ შეესწავლა დათა გულუას გასაგებია ამაზე ვილაპარაკავ და უნდა მოვსვენო ამიტომ ახლა წარმოგვიდგინოს ბატონმა თამაზი რა თქმა უნდა ეს პიროვნება და ამის შემდეგ ჯობია მივიღოთ გადაწყვეტილება რა თქმა უნდა გადაწყვეტილებას ჩვენ დღეს ეს არ მივიღებთ
ჩვენ ეს რეკომენდაციას ვაძლევთ, მაგრამ მე სატელეფონო კავშირი ყველა საუკეთში ჩვენ გარხო მივიღებ თანხმობას. დანარჩენებს მე სატელეფონო კავშირი როგორც ვაკეთებ ხოლმე ჩვენ. ყველა საუკავშირდებით ინტერნეტით, ოჩო ბატონო და ყველასგან, აბსოლუტურ უმრავლესობისგან თანხმობას რომ მივიღებ, ყველა შეიძლება ვერ დაუკავშირდე, უბრალოდ ახლა ამერიკაში შეიძლება ყველას ვერ დაუკავშირდე და ასე შემდგომ, მაგრამ ეს გადაწყვეტილი იქნება საბოლოო ჯამში. მაგრამ საამისოდ სწორედ ჩვენ უნდა დავეხუნოთ ახლა დღეს, რასაც აქ გადავწყვეტ, ამას ალბათ ასე გამოდი. ამიტომაც მოუსმინოთ ბატონო თამას კეთიას. პირადად გავეცანი დათაგულოვას შემოქმედებას მეც ამ დღეებში და ვერც კი ვიჯერებული ასე ვთქვათ, რომ სამეკითხა დიდი ყურადღებით. უფრო მეტ იმსახურებს ყურადღებას, ვიდრე მე დაუთმე, მაგრამ მინდოდა რომ წარმოდგენა მქონოდა. დიდი ხანია მესმის ქება თათაგულოვას როგორც პოეტისა და როცა გავეცანი მე ფართალი გითხრათ ბოლოდის გადააჭარბა. ამ წიგში ასახულმა ისმა შემოქმედება. თათაგულოვა ახალი თაობის ისეთი წარმომადგენელია, რომელიც უკვე რაღაც დიდად განსხვავდება. ასე ვთქვათ, იმ შემოქმედი ადამიანებისგან, იმ პოეტებისგან, რომლებიც აი ცოტა უფრო თაობებს გულისხმობ, აქ ჩანს, როგორი ინტელექტუალია დათა, როგორი იცის მან მთელი მსოფლიოს პროცესი ლიტერატურული, როგორ ერკვა ეს ისტორიაში, ყველა სფეროში ჩახედული და გარკვეულია და მისი ასე ვთქვათ შემოქმედება არის ნიმუში იმისა, თუ დღევანდელი აი ამ ხანაში, როცა ინტელექტის განვითარებისათვის არის ამდენი საშუალება, ტელევიზია, ინტერნეტი და სხვადასხვა, ახალგაზრდობა უფრო მომზადებულია ასე ვთქვა ცხოვრებისათვის და ასე თაგანი არის თვითონ დათა. მისი ლექსები თული შესაცნობია, მაგრამ არის მაინც ასე თუ ისე გასაგები მკითხველისათვის. ხოლო თუ უფრო ჩაურმავდება და შეეცდება გაუგოს ახალგაზრდა პოეტს, მე ძალიან მაყოფილი ვარ მისი შემოქმედების გაცნობით და მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი პიროვნებაა ის, როგორც შემოქმედი პოეტი ჩვენს დღევანდელ სინამდვილეში და მას ეხლა არ ვიცი ამდენად როგორ ვთქვა, რას ნიშნავს მისთვის სიკვდილის შემდეგ ეს პროცესი, მაგრამ ერთი რა კი ცხადია, რომ ასეთ ადამიანებს უნდა წარმოჩენა. ასეთ ადამიანები, ასე ვთქვათ, მისი ფოტოები, მისი კუთხეები უნდა არსებობდეს სხვადასხვა აკადემიებში და ერთ-ერთი ვთქვათ არის აკადემია აია, რომელიც წევრიც ვარ ჩვენ და მე სულდაგულით მესამები მის ამ აკადემიაში არჩევებს. და აქ ბატონო ამანტი ასევე თქვა აი იმ ლაზი მომღერლის შესახებ, რომელიც დაახლოებით გარკვეული წლების წინათ გაჟღერდა ჩვენს ეთერში, ტელევიზიაში და მე როგორღაც ცოტა დაივიწყეს, არადა ის ლაზი მომღერალი, ხა მე შეიძლება შესთმა დაუშვა მისი სახელის წარმოთქვაში, მაგრამ ეს ყველა მითის აზერთის ბულბული, ასეთი გადაცემა ჰქონდა გიორგი კალანდიას. თურქეთიდან ვიჩვენა, თუ როგორ გამოაცილა ის 60,000-მა
თაყვანი მცემელმა და როგორ დაგძალეს ის გზის პირას ერთი მთაზე ტრაპიზონის ხარეში და ჩვენ მაშინ მისი მშობლებიც გაგვაცნეს დედამისი და ეს ისეთი რამ არის რომ მე მგონია რომ უნდა იცნობდეს ჩვენი კუთხე მით უმეტეს როცა ლაზი და მეგრელი ფაქტიურად ერთი და იგივეა და ერთი სხვადასხვაა რა თქმა უნდა და უნდა ვიცნობდეთ და ამდენად სამომავლო და ალბათ კარგი იქნება უთუოდ მისი არჩევას და მივესალმები ყოველ შემთხვევაში მივესალმები დათა გულუას ამჯერად აკადემიის წევრად საპატიო წევრად როგორც მნიშვნელოვან ფიგურას ქართული ლიტერატურის დღევანდელ პროცესში. მადლობელი ვარ, მადლობელი ვარ. მე მინდა წაგვიკითხო ერთი ლექსი პოეტის შემოქმედებიდან, სადაც ნაწილას წარმოთქვები ამის ტრაგიკული გარდაცვალება. ზემ ჩამოეხრჩო სხივებით თავი. ეხ სული კალამს ისევ დასჭერდა ის გადამწვარი ცხელი ხელებით. ველანში ჩავწეკ მე კვლავ ასჯერ და ათიათასჯერ მიღბის ფერებით. აქ ძვლიდან ძვლამდე გადაუჭიმავს ობობასავით ყუსეს ქსელები და შენ იჯაკი ტარანტულივით ისე დაუმძიმდი ვეღარგელები. ვიჯაჭული ვარ მე ჩემ სარეცელს თეთრი ოთახი გახდა საკანი და ვიცი ღამე ხანჯალს დაეძებს რომ გადამიჯრას სევდის ქამარი. დამწარი მთვარებს ჟუტავს ღრუბელზე ხელებს ურტყამ და ჯებირებს წვიმა და ლიონის ცისფერ ღუმელზე თითქოს ხარშავდნენ ქალაქის დილას. ისევ დაუყურებ ბებერ შენობებს, ინთება კვამლი დღეს ქუჩებიდან, მე ღვინოვას ვიგუში დემონებს, თრავნი გავყარდ სარკმლებიდან. ჩვენ დიდხანს ვჭობდით, რომ პოეზია არის სიტყვების ოქროს ოლარი, მათ იგრძნეს ჩემ სულს ლექსიესია, რომ ჩემ ზაფთარში არავინ არი. რომ ხან დარაბებს მიელეწები, რომ გაზაფხული ისევ გაიხსნას სიგნელეები, როგორც მხეცები, ცდილობენ ცხელი ვნება დამისხან. კვლავ დავიმდოქრე ჭრელი ნიღაბი და ირონია შემჩა კოჟრებად, ამიცახცახ დაუცებ ნიკაპი და დაიფანტა ღამე ბოშებად. აჯანყებულან ჩემში რითმები, სიცარიელე კვლავ ამომშრალა და ვიცი ღამე ისევ ფითხდები, შენ ხომ სიგნელე გედება ბრალად. ახალი გლოვა მოფრინდა გრილი და თითქოს ეცად მოვარდა ზვავი და გამეყენა უცებ ფრინილი ჩემი საყრის წიწვრიან ქალაქზე ზემ ჩამოეხრჩო სხივებით თავი და მე ეზოვე გავიგვიდა სახეებს ამ შემოდგმამ კვლავ რომ დაფანტა და დავემსგავსად ისეთ მარეკებს ზეც ასე წერა დიდად დაღამდა მეტეხის ძირას მტყარი ბოდავდა და შიშით კლდეებზე კითხებოდა ნუ თუ სინათლე სხივი მოთავდა ის ხიდებს ფიქრი და კითხებოდა და ერწელოდა ზე ჩამოფრჩვალი მისი ბრალია მისი სიკვდილი მისი ბრალია რომ ნარიყალას პიროლად უნდა ქვებზე ტირილი და სული კალამს ისევ დასჯერდა ატყავებული ცხელი ხელებით მელანში ჩავწეკ მე კვლავ ასჯერდა კუს მივიყარე მიწა ფელტებით და თქვენი მოსაზრება როგორ გვინდა თქვენ ამ ადამიანის საპატიო წევრად მერების თაობაზე რას უდიდესი პიროვნებაა მიუხედავად მისი ასაკისა, ეს ძალიან ადრე გარდაიცვალა, ეს ძალიან სამწუხაროა. მე ვთვლი, რომ აუცილებლად უნდა მივიღოთ ჩვენი აკადემიის წევრი, ის ამას იმსახურებს. გასაგებია. სხვა წევრები რას ეთქვიან? აქ როგორ სახინიშნა, როგორც ბატონი მონდი მოვდა, როგორც ბატონ ათანაზიმ გაგვაცნო, ისი შემოქმედების ზოგადად შემოქმედება სიმწუხაროა რომ მე პირადად არ ვიცნობ ჯერმის შემოქმედებას მაგრამ იმედია უფრო ეს ღერში მეც მექნება შესაძლებლობა თავისუფლების პოეზიის არაჩვეულებრივ პოეზიის უდავოა ორი აზრი არ არსებობს იმაზე რომ აი ეს უნიჭიერესი ჭაბუკი მაგას 18 წლის ასაკის რომ აი ასეთ აღიბულად დაეუბა მიუხედავად ყველაფრისა არის დიდი პოეტი, ნამდვილად ჭეშმარიტი პოეტი. ის ჩასწვდა იმ სიღრმეებს, იმ შემოქმედების, როგორც აქ აღნიშნა. ალბათ ბევრი ცნობილი
ხელოვნება აი ასე ისა წდება. საერთოდ ალბათ ფიზმა ძალიან ბევრი არ იყოს ასეთი. ტრაგიკული პიროვნება ბრძანდება, მაგრამ დიდი პოეტია და მეც მემხრობია, მეც ვარ ამის მომხრე, რომ ჩვენი აკადემია, სამეცნიერო აკადემია აიას საპატიო წევრად აღირჩიოთ. რა თქმა უნდა, მეც ვამბობ ამის, დიახს ვამბობ. და ალბათ მომავალი, აი როგორც თქვენ ბრძანდება დონო მამანტი, მომავალში ალბათ აუცილებლად იქნება მისი პოეზიის საღამო ჩვენს რაიონში. აუცილებლად იქნება და რა თქმა უნდა, მარტო მასშტაბით. მარტო მასშტაბით და აი ეს უდავოდ მაწვილი, ახლა მაწვილი იმსახურებს ამას, რომ საზოგადოება, მარტო საზოგადოება გაიცნოს. და იმედია, რომ ეს იქნება და თამილას აქ ამ შემთხვევაში მოსაზრების გამოხატვა ხო და არა, ეს სულ არ დგას, იმიტომ რომ ამაზე თუ არ ვიტყვითოს სხვა რაზე უნდა თქვა. ეს აკადემიის წევრი სიკვდილის შემდეგ არა მაშინ უნდა ყოფილიყო ეს ახალგაზრდა, როცა თვითონ იყო და წერდა და ასეთ საქმეებს აკეთებდა, მაგრამ ეს ჩვენთვის უცნობი იყო, ამიტომ დაგვიანებულია მისთვის ეს ტიტული, თორემ აქ ზედმეტობაზე და ეკუთვნის თუ არა, ამაზე საერთოდ ლაპარაკი არ არის. ჩემი სურვილი, ერთადერთი სურვილი და რასაც მე შევძლებ ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ეს ახალგაზრდა კაცი არ დარჩეს ერთი, ორი თუნდაც ჯგუფის მარტო საკუთრებად რა. მე ვეცდები სკოლებში, რაიონებში, მარტო ჩვენში კი არა, მთლიანად, სადაც კი მიგვიწვდება ხელი, ამ ახალგაზრდის შემოქმედება გაიცნოს, ამაზე უკეთეს, ამ იდეებზე უკეთეს, რას მივაწვდით ჩვენს თაობას. ამიტომ, რა თქმა უნდა, თანახმალა იყოს ის საპატიო წევრი ამ აკადემიის და ჩვენ და თავად მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რაც ერთეულება შეიძლება, რომ ეს შემოქმედებითი საღამო აქაც გაიმართოს და მთლიანად სხვა რაიონებშიც, არა წალენჯიხაში, დასავლეთ საქართველოს ყველა რაიონში გაიმართოს ეს შემოქმედებითი საღამო. ვერთმანეთს ეს შეაკუპოს დათაგუნებას წმინდა სულ. ამინ. დათაგუნვა მარტო ოჯახის დანაკლისი არ არის. ასე მოკლე სიცოცხლის ხანგრძლივობაში ესეთი დიდი შინაარსის ნაწარმოებების ლექსების ღრმა შინაარსიანი აზრის გამოხატვით შეგრძნილი დიდი ნაშრომი დატოვა. ეს საზოგადოება საგია. მე სურვილი მაქვს საპატიო აკადემიკოსად ყავდეს ჩვენი დათანს სული. სულის უგდაებას ცხადზე ცხადია. ეს ამაში ჩვენი ოჯახის მშობლების დაკვირვებიდან გამომიცდია და ვიცი. შეიძლება დაგვიანებდეს დათანს სული. ასე მადონა მამანტი, შეიძლება ჩვენი განყოფილება შემოვიდეს თქვენს წინაშე და კოლეგიის წინაშე წინადადებით, რომ აი მასპერე რაც ჩვენ ახლა მოვისმინეთ თითოეული ავიდანწრე საზოგადოების მოსაზრება, დავაყენოთ საკითხი ამ პიროვნების დათა გურულას საპატიო წევრად არჩევის თაობაზე. ეს ჩვენ შეგვიძლია ჩვენ და თავად ჩვენ მხრივ გადავწყვიტოთ. ჩვენ და თავად დანარჩენებს უნდა დავაკეთოთ. როგორც ვთქვათ, ჩვენი მხრიდან უკვე ეს წინადადება მიღებულია და თქვენ მოგმართავთ უკვე ალბათ ოფიციალურ წერილობითაც მოგმართავთ, რომ მოხდეს ამ პიროვნების საპატიო წევრად დარიცხვა ჩვენს აკადემიაში. მადლობელი ვარ. მადლობელი ვარ. აი, აქ გარეთ აწერია, მე ეს სიგნის არ მინახავ თქვა გითხარით. განსაკუთრებით რა მიმოქმედა ჩემზე. მე შენ გაჩუქე თვე გაზაფხული, თავის ბედზე უგნება. შენ კი დამითმე ბილიკი ზამთრის. მე მაინც მიყვარს ის სასაური თეთრი კვიცივით უცებ რომ გარბის. ესე იგი, ამ ყმაწვილმა რამხელა კაცობა გამოიჩინა.
خم شیزو دایز را میشن گاچو که توی گذاب خولی شن کیم مام مادلی آن رقاص سواسیت و گاموی نبی ندا تا قدر بسامید گامو سود هارا سوز خوانای داد گذاشت میدا شن کی دامیت میو پیلی کی زامتریس آدا میمایش میخوایی ساساولی ایس پاترا درو تهریک ویتی تو سه برهم گردی سراغ گفت آره راست شاید زلی اس ماینس میخواد سودا هست کاتی کم بیاد تا ویت ماری هر دست ویت نبیلیا میشه خیلی اون دست کوپیه مانده میسی سیلا نزد میسی سیلا نزد کدایی بود مارتو آرام تو رگورت پایدیس رگورت پیرو نبیس سیلا نزد کدایی بود میسی رگورت Ես ուտարդեմ ամ ուզտարդեմ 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 ուզտար